დღეს ვისაუბრებთ ალტე უნივერსიტეტზე, რომელიც საგანმანათლებლო სივრცეში 20 წელზე მეტია ოპერირებს და სტუდენტებს 30-ზე მეტი ქვეყნიდან 4 სკოლაში აერთიანებს. ესენია ბიზნესის სკოლა, სამართლისა და ჰუმანიტარული მეცნიერებების სკოლა, საინფორმაციო ტექნოლოგიების სკოლა და მედიცინის საერთაშორისო სკოლა. უნივერსიტეტის საბაკალავრო და სამაგისტრო პროგრამები სრულად ავტორიზებულია და თითოეული მათგანი სწავლების ინოვაციურ მეთოდებსა და პრაქტიკულ კომპონენტებზეა დაფუძნებული. უნივერსიტეტი კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში არაერთი საინტერესო ინიციატივისა და ღონისძიების მხარდამჭერია და ამის მაგალითია მაგალითად აბიტურიენტების სკოლა. ჩვენი სტუმრები არიან ალტე უნივერსიტეტის პიარისა და კომუნიკაციების სამსახურის ხელმძღვანელი მარია მესტვირიშვილი და ალტე უნივერსიტეტის ვიცე-პრეზიდენტი ანი ამირანიშვილი. გამარჯობა. ვისაუბრებთ ალტე უნივერსიტეტზე და იმ სიკეთეს, რასაც აზრდებს თავს. მე მინდა რომ ის დაუსრულოს. ეს ასევე სკოლის მასშტაბია. ნამდვილად ესეა. იცი 20 წელი რაღაცას აკეთებ. ესე იგი სწორ პრინციპებზე დგახარ, ესე მგონია. ხო და მე მინდა გითხოთ რა პრინციპებია ესენი, ან 20 წლის წინ რაღაცა ხაზი გაქვს სწორად არჩეული, რასაც დღემდე მისდევთ ეჭვი მაქვს. მოგესალმებით პირველ რიგში, ხშირი სტუმრები ვართ თქვენ და გვახარებს კიდევ ერთხელ თქვენ სტუმრობა. კი, ერთი არის სწორი პრინციპები გქონდეს არჩეული და მეორე ძალიან მნიშვნელოვანია ჩემი აზრით, რომ მუდმივად იყო, ასე ვთქვათ, პულსზე გედოს ხელი და აკვირდებოდა როგორ იცვლება მოთხოვნა მათ შორის განათლების სისტემის მიმართ და ამას აყვედა. მგონია, რომ ჩვენ შემთხვევაში ეს არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, იმიტომ რომ ჩვენ მუდმივად ვუყურებთ რა მიმართულებებზე იზრდება მოთხოვნა, რა ფესები ხდება უფრო და უფრო აქტუალური, მაგალითად გასულ წელს დავამატეთ კომპიუტერული მეცნიერებების ქართულენოვანი და ინგლისურენოვანი პროგრამა, მედიცინის ქართულენოვანი პროგრამა, ყველა სხვა მიმდინარე პროგრამებს. ეს წელს გამოწეული იყო იმით, რომ მუდმივად ვაკეთებთ ამის მონიტორინგს და ვხედავთ, რაზე არის მოთხოვნა. კი, მარიამ, ერთი არის მაღალი დონის სწავლება და მეორე არის სოციალური პასუხისმგებლობა, რა მხრივაც ასევე გამორჩეული არის ალტე უნივერსიტეტი, ამის ძალიან კარგი მაგალითი არის, ხო, თქვენთან აბიტურიენტების კლუბი, რას გულისხმობს ეს მიმართულება. ნამდვილად, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. სწორედ ბზანეთ, ნამდვილად აბიტურიენტების კლუბი არის უნივერსიტეტის სოციალური პასუხისმგებლობისთვის ერთ-ერთი მიმართულება, რასაც რეალურად ჩვენ უკვე ერთი წელია ძალიან აქტიურად ვმუშაობთ. ან კლუბი დაახლოებით ერთი წლის წინ დაარსდა და დაარსების დღიდან ყოველკვირეულად კლუბში გაწევრიანებულ აბიტურიენტებს უამრავ საინტერესო ღონისძიებებს ვთავაზობთ. მათ შორის არის ვორკშოპები, ტრენინგები, შეხვედრები ისეთ სპიკერებთან, რომლებიც მათ თავად სურს და ხშირად არიან ხოლმე ამ გადაწყვეტილების მიღებაში. კი, ნამდვილად, ამის შესაძლებლობას ნამდვილად აძლევთ გაწევრიანებულ სტუდენტებს, მოსწავლეებსა და დამთავრებელი კლასის მოსწავლეებს, ამ შემთხვევაში აბიტურიენტებს უნივერსიტეტი ამ ყველაფრის შესაძლებლობას. თვითონაც ერთვებიან ორგანიზების ნაწილშიც, კლუბს ყავს ასევე თავისი ამბასადორები, რომლებიც სრულიად უსაწყებლო თავიანთი ინტერესით ერთვებიან ყოველი ამ ღონისძიების, ნამდვილად ენთუზიაზმით ერთვებიან ამ ღონისძიების და ორგანიზების ნაწილში. გარდა იმისა, რომ დედაქალაქში თავაზობთ ამ ღონისძიებებს საინტერესო მოსწავლეებს, ძალიან ხშირად გავდივართ ხოლმე რეგიონებში. ჩვენთვის ერთ-ერთი მთავარი მიმართულებაა მოკლედ რეგიონებთანაც უშუალოდ ახლო კავშირი. მოგეხსენებათ, აბიტურიენტებს ხშირად ინფორმაციის ნაკლებობის გამო უბრალოდ არ აქვთ ხელმისაწვდომობა იმ ინფორმაციაზე, რაც მათთვის მნიშვნელოვანია, როდესაც პროფესიას ირჩევენ. შესაბამისად, ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ ხოლმე, რომ აი ამ ინფორმაციის მიმწოდებლები ვიყოთ მათთვის. ხო, აი ეს უნდა მეკითხა, ალბათ ანი შენთანაც მოვა მკითხეთ რა ჩვენ ფაქტობრივად მე ზოგჯერ გითხავს, რომ არ არის უფროსი ასაკი პროფესიის არჩევისთვის 16 წელი. მე მგონია, რომ ცოტა პატარა ხარ მაგ დროს, რომ გადაწყვიტო ცხოვრებაში რა გინდა აკეთო. და ესეთი ინფორმაციის მიწოდება რამდენად მნიშვნელოვანია, რომ მოსწავლეებს დავიხმაროთ, ავუხსნათ რა ეტაპზე გადადიან, რა სიტუაციას იყო სტუდენტი, რა უნდა მოგვიწოდოს. აბიტურიენტების კლუბი, ხო, პირდაპირ გასულ წელს ზენიერიან დავამთავრებელი კლასის. რატო არის ეს ღირებული მნიშვნელოვანი ინფორმაციის? გეთანხმებით, ეს არ არის ასაკი, როდესაც იცი რა გინდა, ალბათ ერთეულებმა ეს იციან, თუმცა ხშირ შემთხვევაში ჩვენ დაკვირვებითაც და კვლევითაც დასტურდება, რომ ხშირ შემთხვევაში ეს არის ხოლმე ნაკარნახები, გადაწყვეტილებები, აი ოჯახში ბევრი ექიმია მაგალითად. პირდაპირ ანირიბად, ხო, ეს არ არის რა უცებ ვიღაც აიცულებს ჩვენს პროფესიას არჩიან, თუმცა დედაქალაქში და მარიამაც როგორც აღნიშნა, განსაკუთრებით რეგიონებში მაინც მწვავეა ის პრობლემა, რომ მაგალითად ირჩევენ ბიზნესის ადმინისტრირებას, მაგრამ არ იციან, რას ნიშნავს ბიზნესის
ადმინისტრირება, ხო? Მედიცინასაც მაგალითად შეიძლება იჩვენონ და მაინც არ ქონდეთ ბოლომდე გააზრებული ის პასუხისმგებლობა, რასაც ეჭიდებიან და უნდა თუ არა ეს რეალურად, ხო? და ყველა სხვა პროფესიას. ახლა ძალიან მნიშვნელოვანია რომ ამაზე ვსაუბრობთ, იმიტომ რომ რამოდენიმე დღის წინ დაიწყო სწორედ ის პროცესი აბიტურიენტებისთვის, რაც ისინი ირჩევენ მომავალ პროფესიებს და უნივერსიტეტებს ერთიანი ეროვნული გამოცდებისთვის და ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი მიდის ახლა სანამ უშუალოდ გამოცდებს. აი არის ამაში როგორ ეხმარება ეს კლუბი, ხო? რა სახის სივრცე ხვდება მათ? ვისთან აქვთ შეხვედრები და რა ეხმარებათ მეტნაკლებად რაღაცა ინტერესების პოვნაში და გადაწყვეტილების მიღებაში? კი ბატონო, რამოდენიმე მიმართულებად გვაქვს გაშლილი რეალურად ეს საკითხი. პირველი ეს არის უშუალოდ მთელი წლის განმავლობაში ოქტომბრიდან დავიწყეთ და თითქმის ყველა რეგიონში ვიყავით უკვე. ეს არის ვიზიტები უშუალოდ სკოლებში. ეს ვიზიტები არ მოიაზრებს მხოლოდ ალტე უნივერსიტეტის ან ჩვენი პროგრამების გაცნობას. ეს მოიაზრებს ჩვენთან ერთად ტრენერების წაყვანას, რომლებიც მინი ვორქშოპებს იქვე ადგილზე ატარებენ, თქვათ, აი პროფესიის არჩევის მიმართულებით. გარდა ამ ვიზიტებისა ჩვენ მაგალითად აქტიურად ვაფინანსებთ ხოლმე მათ უშუალო ვიზიტებს უკვე თბილისში, რომ აი უნივერსიტეტში მოვიდნენ, რაღაც პროფესორებს შეხვდნენ, ნახონ რეალურად რას ნიშნავს თითოეული პროფესია. გარდა ამისა გვაქვს, როგორც აღნიშნა მარიამა, შეხვედრები სხვადასხვა სფეროს წამყვან პროფესიონალებთან, რომლებიც უკვე თავიანთ გამოცდილებას უზიარებენ რეალურ პრაქტიკაში რას ნიშნავს. და ეს ყველაფერი, როგორც აი ჩვენი უნივერსიტეტიც ამაზეა დაფუძნებული, რომ ის რასაც ვასწავლით, რეალურად იყოს პრაქტიკაში გამოყენებადი და მხოლოდ თეორიად არ დარჩეს. თეორიად არ დარჩეს. მარია, ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება აქვს აბიტურიენტებისთვის კარიერულ ბანაკს, ხო, სახელიც კი უკვე პირდაპირ მიუთითებს, რა შეიძლება იყოს ეს მიმართული, ხო? რამდენი ხნის ისტორია აქვს კარიერულ ბანაკს და იქ რა ხდება უკვე და ვის შეუძლია მოხვედრა? კი ბატონო, რაც შეეხება კარიერულ ბანაკს, წელს ალტე უნივერსიტეტი უკვე მეორედ აორგანიზებს ამ სახის ბანაკს. ბანაკში მონაწილეობის მიღების შესაძლებლობა აქვთ მე-11 და მე-12 კლასის მოსწავლეებს. უკვე დაახლოებით ერთი კვირაა, რაც გამოაცხადეთ ბანაკზე რეგისტრაციები. რეალურად რეგისტრაცია ძალიან მარტივია, უბრალოდ იმ ადამიანებმა, ვისაც სურთ, რომ ბანაკს შეუერთდნენ და შეირჩნენ, ასე ვთქვათ, უნდა შეავსონ ძალიან მოკლე და მარტივი სააპლიკაციო ფორმა, დაწერონ პატარა სამოტივაციო წერილი, თუ რატომ სურთ და როგორ ხედავენ ბანაკის ჩართულობას, ასე ვთქვათ, მათი კარიერის შემდეგ ეტაპებზე და საფეხურებზე, რამდენად დაეხმარება მაგალითად ეს კარიერული ბანაკი თავიანთ პროფესიებთან მიახლოებაში. უშუალოდ ამ ბანაკს ძალიან დიდი მოლოდინებით ელოდებიან ხოლმე მოსწავლეები, იმიტომ რომ შაშანდება გამოცდილებამ და დაინტერესებამ აჩვენა, რომ წელსაც იგივეს თუ არა, უფრო მეც თუ არა იგივეს მაინც უნდა ველოდებოდე, დაახლოებით 700 აპლიკაცია მივიღეთ შაშანს. ძალიან დიდი ემოციებით ატვირთული, იმიტომ რომ თვითონ სამ დღეზე არის ეს ბანაკი გაწერილი, სამ დღეზე არის აქტივობები უშუალოდ. ბანაკს უძღვება ძალიან გამოცდილი ამ სფეროში და განსაკუთრებით კარიერულ ნაწილში გამოცდილი ტრენერი და მოკლედ ძალიან დატვირთული სამი დღე ელოდებათ ამ ადამიანებს, ვინც ჩაერთვებიან ჩვენს ბანაკში. საბოლოოდ ძალიან დიდი ემოციები სრულდება ხოლმე ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ნუ ეს სამი დღე უდიდეს შესაძლებლობებს აძლევთ ამ ადამიანებს, როგორც ახალი მეგობრების გაჩენის თვალსაზრისით. ეს მეკითხა ჩვენ მშრომლობაზე ვისაუბრეთ, თუმცა რა ხდება ამ სამდღეში, ეს არის საინტერესო. ვინც არის, აი მოდის ბანაკში და რა ხდება ბანაკში? რეალურად საკმაოდ დატვირთულია ეს სამი დღე. მოიცავს, რა თქმა უნდა, როგორც ეს თქვა, აკადემიურ ნაწილს, ასევე სოციალურ ნაწილსაც, რომ ახალი ადამიანები გაიცნონ, ახალი ინტერესები აღმოაჩინონ საკუთარ თავში. ძალიან მოკლედ რომ ვთქვათ, ეს არის მთელი აქტივობების სერია, სადაც ერთი ვეხმარებით აბიტურიენტებს ისწავლონ ის ტექნიკები, როგორ შეიძლება აღმოაჩინონ მათი რეალური ინტერესები, რა უნდათ რომ აკეთონ. მეორე, რომ მიიღონ ინფორმაცია უკვე მათთვის საინტერესო პროფესიებზე იქვე, ანუ ეს აქტივობების აწყობილი, რომ უნდა მოიძიონ ინფორმაცია მაგალითად იმაზე, რას ნიშნავს სწავლობდეს სამართალს, ბიზნესს, მედიცინას. და ბოლოს დაგვირგვინება, რაც არის ხომ ამ ბანაკის ბოლო დღეს, ისინი გუნდებად ერთიანდებიან ინტერესების მიხედვით და ამზადებენ პრეზენტაციებს სხვადასხვა პროფესიაზე, სად ისწავლება ეს პროფესიები, არა მარტო საქართველოში, საზღვარგარეთ, რა შესაძლებლობებს იძლევა, რა შეიძლება, ეს კითხვა ხარ რა ვინ უნდა გამოხვიდე, რა შეიძლება გამოვიდნენ, რა წარმატება შეიძლება მიაღწიონ და საბოლოოდ საუკეთესო, ასე ვთქვათ, პრეზენტაციების ავტორებს ვაჯილდოვებთ ხოლმე კიდეც რა სხვა დამატებითი მოტივაცია. მე უნდა აუცილებლად ვიკითხოთ, ეს ის ასაკია იდეაში, რა ძალიან ძალიან სენსიტიური ასაკია თითქოს, ემოციურადაც ფიზიკურადაც ყველაფერი ალბათ შენ თავს ხორბაში იწება ამ ასაკში. შესაბამისად თქვენი როლი მაცხოვრებაში ძალიან მნიშვნელოვანია. თუ
თქვენ აკვირდებით რამდენადაც ხელისგულზე ხდება ყველაფერი აკვირდებით საით უფრო იხრება მათი ინტერესები თქვენ ოთხი სკოლა ჩამოვთვალეთ ხო თუ სწორად ხო ზარმე ეს რა საინტერესოა სკოლა რო ქვია ხო სკოლა ქვია ხო სხვადასხვა ფაკულტეტს მიმართულებას ეს სკოლის სახელით ვიცი საით უფრო აი როგორ რა იკვეთება რომელი ინტერესი უფრო იკვეთება თქვენდები და იცვლება თუ არა წილდან წლამდე ეს ინტერესები ისა იცვლება ნამდვილად შეგა წილდან წლამდე ეს ერთ წელიწადში არ ხდებოდა ეს უკვეთ რიცხლება თუმცა რა თქმა უნდა იცვლება და ისეთი პროფესიები და მიმართულებები ჩდება რასაც ადრე ხშირად არ გვიფიქრია ალბათ საქართველოსში ყოველ შემთხვევაში ეხლა მაგალითად რა პროფესიასაც არ უნდა ირჩევდნენ ადამიანები ძალიან აქტუალურია ამ პროფესიის კავშირი ტექნოლოგიებთან ცალკე რომ უშუალოდ კომპიუტერული მეცნიერება წეგანაც ახსენე არის ძალიან მოთხოვნადი შესაბამისად ჩვენ შარშან დავამატეთ ეს პროგრამა ქართულენოვანიც და ინგლისურენოვანიც და უკვე შარშან ტელდამოყოლებული ყავს ჯგუფები სადაც ქართველი სტუდენტებიც არიან და საერთაშორისო სტუდენტებიც ძალიან მზარდი არის მოთხოვნა მედიცინის მიმართულებით და აუცილებლად განსაკუთრებით იმ შემთხვევაში თუ ჩვენ მათ ვპირდებით მედიცინას როგორც თანამედროვე ტექნოლოგიებთან მასში სწავლებას და პრაქტიკის ნაწილი თუ გაქვს ეს არის კი ძალიან დიდი მნიშვნელობის მატარებელი რა თქმა უნდა მოთხოვნა ისევ რჩება ბიზნესის მიმართულებაზე ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი მიმართულებაა ჩვენს ქვეყანაში სამართლის და ფსიქოლოგიის მიმართულება არის ასევე აი ესეთი სწრაფად ზარდი კი ჩვენთან განსაკუთრებით აი ყოველწლიურად მოთხოვნა მაგალითად ფსიქოლოგიაზე სამართალზე ცისრდება და და მარიამ ხო ისევ მე დაუბრუნდები კარიერულ ბანკს იმიტომ რომ 15 მარტამდე არის პრინციპში განცხადების მიღება ხო აბიტურიენტებს აქვთ ამის შესაძლებლობა რასაგზავნიან და ლიმიტია ხო ეხა ყოველას არ შეიძლება რამდენი ახალგაზრდა შეიძლება მოხდეს წელს ბანკში კი ბატონო შარშანდასთან შედარებით წელს შევეცადეთ რომ კიდევ უფრო გაგვეზარდა ეს ლიმიტი იმიტომ რომ როგორც უკვე ახსენე ძალიან დიდი მოთხოვნა და ჩვენც გვინდა რომ არავის არ დავწყოთ ხოლმე რა თქმა უნდა არ გამოდის ხოლმე ეს რესურსებიდან გამომდინარე წელს დაახლოებით 50 აპლიკაცია გადაირჩევა ამ მიმართულებით და 50 ყველაზე მოტივირებული ადამიანი მოხდება ამ კარიერულ ბანაკში ამ ნაწილში რასაც გავითვალისწინებთ უბრალოდ რაც არის მთავარი რეალურად გვინდა რომ დავინახოთ ამ სამოტივაციო წერილებში რამდენად სწორი მოლოდინები აქვთ ამ ბანაკისგან და ემთხვევა თუ არა მოკლედ ჩვენი მოსაზრებები ერთმანეთს ბანაკთან მიმართებით ყველაზე მთავარი ალბათ ეს ნაწილი იქნება და ნამდვილად სწორი ბრძანეთ 15 მარტამდე არის რეგისტრაცია შესაძლებელი ალტე უნივერსიტეტის Facebook გვერდზე შეუძლიათ რომ მათ აპინული პოსტის სახით იპოვონ მოკლედ ეს ინფორმაცია და და ალბათ თავარი გამოწევა ესეთ რომ სუწუთი გჩევა და ალბათ უნდა ვთქვათ რომ თავარი გამოწევა ალბათ ამასაკი ბავშვებისთვის და მოზარდებისთვის არის ის რომ შეიძლება ამ რამის გადადგმა ეშინოდეთ ალბათ შეჯამებით და ამის დავასრულოთ რატომ არ უნდა შეეშინდეთ და პირიქით რატომ შეიძლება გახდეს ეს ყველაზე სწორი გადაწყვეტილება მაცხოვრებაში ზოგადად ჩვენი წლევანდელი კამპანია არის ესეთიც ზარდა კლომ და ალბათ მეტყოდი პირველ რიგში არ აქვს მშობა ამ საკითხსუნების მერცხვა საკითხს ყველაფერს სჭირდება ის რომ გაბედოთ და არ დააკლო და პირველ ჯერზე თუ არ გამოდის მეორე ჯერზე გამოვა და აქ უბრალოდ დავამატებ რომ გარდა ამ ბანაკისას არ შეიძლება ვერ გაბედო წამოსვლა ან სხვა მიზეზის გამო ვერ მოხდე ნუ შეეშინდებათ და ნუ ეგონებათ რომ ეს როგორც ჩვენ თქვით ბევრი პროექტები გვაქვს ამ მიმართულებით ქართველი გაზაფხული იქნება დაწერტული ალტე უნივერსიტეტის მხრიდან აი ამ თემატიკასთან დაკავშირებული პროექტებით როგორც დედაქალაქში ისე რეგიონებში ეს ყველაზე მთავარია რომ ყველასთან გაქვთ სტომა სრულიად საქართველოს მასშტაბით ყველა ახალგაზრდას და ვისაც ახლა ყველაზე მეტად სჭირდება გადაწყვეტილების მიღების დროს მსგავსი გვერდში დგომა იგრძნოს წარმატებებს გისურვებთ დიდი მადლობა